მწვავე გზავნილი ამერიკიდან. რა წერია ანგარიში, რომელსაც 13 გავლენიანი რესპუბლიკელი კონგრესმენი აწერს ხელს. კორონავირუსის შემთხვევები უნისონსა და თეგეტა მოტორში. არის თუ არა ცნობილი ინფიცირების წყარო. გაჩნდება თუ არა თბილისში ახალი კლასტერები. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. საქართველოში ყველაზე მდიდარი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი ვლადიმერ პუტინის ახლო მოკავშირეა და რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაშია ჩართული. ამ ტექსტით 13 გავლენიანი რესპუბლიკელი კონგრესმენი ხელს აწერს დოკუმენტს, რომელსაც შეერთებული შტატების გაძლიერებისა და გლობალურ საფრთხესთან ბრძოლის სამსახური აქვეყნებს. სანქციები საკმარისად არ არის მიმართული პუტინის იმ უცხოელი ხელქვეითების მიმართ, რომლებიც ძირს უთხრიან ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების სუვერენიტეტს. საქართველოში ყველაზე მდიდარი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი პუტინის ახლო მეგობარია და რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაშია ჩართული. ანგარიშივე საუბარია იმ ფაქტზეც, რომ ასეთი დოკუმენტი კონგრესს დაეხმარება სამომავლოდ განსაზღვროს სანქციები და ამასთან ასეთი დოკუმენტები ინდივიდებსა და ორგანიზაციებს კრემლთან მუშაობაზე ხელს ააღებინებდა. რუსეთის მიმართ სანქციები მისი დეზინფორმაციული კამპანიის ლიდერების წინააღმდეგაც უნდა განივრცოს. იგივე ახალი სანქციები უნდა იყოს გამოყენებული სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილ პროპაგანდისტებზე, ისე როგორც ეს ჩინეთის შემთხვევაში მოხდა. კერძოდ რუსეთის პროპაგანდის ხელმძღვანელებზე და ასევე რუსეთის მოკავშირეებზე სხვა ქვეყნებში, რომლებიც პუტინის სასარგებლოდ მოქმედებენ. მაგალითად, ამისათვის საჭირო იქნება კანონმდებლობა, რომელიც დააწესებდა სანქციებს, მაგალითად ვლადიმერ იევტუშენკოზე, რუს მილიარდერ ოლიგარქზე. დამატებით არსებული სანქციები საკმარისად არ ეხება პუტინის სხვა საგარეო მოკავშირეებს, რომლებიც ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების სუვერენიტეტის უთხრიან ძირს. ბიძინა ივანიშვილი, რომელიც საქართველოს უმდიდრესი ადამიანია და პუტინის ახლო მოკავშირე, რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაშია ჩართული. ვიქტორ მედვედჩუკი პრორუსი ოლიგარქი და მოკავშირეა უკრაინაში, რომელიც იყენებდა თავის მედია იმპერიას ქვეყანაში ზიანის მომტანი რუსული დეზინფორმაციის გასავრცელებლად. უფრო მეტიც, სახელმწიფო დეპარტამენტმა უნდა შეიმუშაოს ანგარიში, რომელიც ჩამოთვლის კრემლთან დაკავშირებულ ოლიგარქებს, რომლებიც აფინანსებენ რუსეთის სამხედრო აგრესიას მოკავშირეთა დაქირავებული არმიების საშუალებით. ასეთი ანგარიში სასარგებლო იქნებოდა კონგრესისათვის სამომავლოდ განესაზღვრა სანქციები, რომელიც გადააფიქრებინებდა ინდივიდებსა და ორგანიზაციებს კრემლთან სამომავლო თანამშრომლობას. ნათია გოგსაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და ამ თემაზე საუბარს სწორედ ის განაგრძობს. ნათია, რა სიგნალია ეს ივანიშვილის ხელისუფლებისთვის, რას ამბობენ ამ თემაზე თბილისში? კაცრი და პირდაპირი გაფრთხილება. ეს არის ის მთავარი შეფასება, რომელსაც აკეთებენ ხელისუფლების ოპონენტები და ამბობენ, რომ ამჯერად უკვე საქმე გვაქვს კონკრეტულ დოკუმენტთან, სადაც პირდაპირ არის გაწერილი, როგორ უნდა მოახდინოს რეაქცია შეერთებულმა შტატებმა თავისი ინტერესების საწინააღმდეგოდ მიმდინარე პროცესებზე ქვეყანაში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თავად ფორმულირება, რომ ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის უმდიდრესი ადამიანის სტაბილურობის მთავარი საფრთხე არის, ეს არის პირდაპირი მინიშნება იმის, რომ შეერთებული შტატებისთვის სულ ერთი არ არის ის, რაც ხდება ქვეყანაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის აპირებს, რომ სანქციები დაუწესოს იმ ადამიანებს, რომლებიც ამ ყველაფერში ჩართულები არიან. მთავარი ბრალდება მაინც არის რუსული ინტერესების ლობირება და ისიც, რომ ბიძინა ივანიშვილი და მისი გარემოცვა ცდილობს, რომ ქვეყნის პროდასალურ კურსს საფრთხე შეუქმნას. ეს არ არის უბრალოდ განცხადება, ეს არის სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც მომზადდა ძალიან გავლენიანი ჯგუფის მიერ ამერიკის კონგრესში. ეს განცხადება ნიშნავს ერთადერთ რამეს, ბიძინა ივანიშვილს დარჩა ერთადერთი გზა. ეს გზა არის პირველ რიგში 8 მარტის შეთანხმების ყველა პირობის შესრულება, ოქტომბერში სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარება და სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების შედეგის უპირობო მიღება. წინააღმდეგ შემთხვევაში ივანიშვილი, რომელიც უკვე ღიად გახდა სანქციების სამიზნე ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის მხრიდან, რისკის ქვეშ დააყენებს საკუთარ მომავალს. ისე ხედავენ იმას, რასაც ხედავს ქართული საზოგადოება. და უფრო დიდი ხანია, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ახლოს ვართ. ხედავთ შედეგებს ივანიშვილის რეჟიმის მმართველობის, რომელიც პუტინის რუსეთის ინტერესებს ეხმარება პირდაპირ საქართველოში და გავრილოვის ღამე მოდის და ეს არის კიდევ ერთი სიმბოლო და მაგალითი ამ ყველაფრის. და ჩვენი ინტერესი
საქართველოს ინტერესი ამ ვითარებაში არის, რომ ჩვენ შიგნით საზოგადოებრივი წრეხით და მათ შორის ჩვენი მეგობრების დახმარებით, რომლებიც ქართველი ხალხის ინტერესებს უჭერენ მხარს, ივანიშვილი ნაკლები ზიანით ჩვენი ქვეყნისთვის მშვიდობიანი არჩევნების შედეგად ჩამოვაცილოთ ხელისუფლებას. ძალიან სამწუხაროა, რომ ეს განწყობები ასე შეიცვალა, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ მიმართული ივანიშვილის წინააღმდეგ, ეს აზიანებს მთლიანობაში ქვეყნის იმიჯს, იმიტომ რომ საქართველოს ჭირდება ძალიან ძლიერი პარტნიორები ევროატლანტიკურ სივრცეში სწრაფი ინტეგრაციის გზად. სანქციებთან დაკავშირებით თავიდან რომ ღიმილის მომგვრელად ჩანდა ეს განცხადებები, კიდევ უფრო ხშირად მეორდება და იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა ამერიკის შეერთებულ შტატებში, კონგრესში, სენატში, ვინც უკვე ამაზე ღიად საუბრობს. სრულიად განსხვავებულია ქართული ოცნების დამოკიდებულება დოკუმენტის მიმართ, რომელსაც 13 კონგრესმენი აწერს ხელს. ერთის მხრივ მმართველი გუნდი აცხადებს, რომ შეერთებული შტატები არის სტრატეგიული პარტნიორი და მათთვის მნიშვნელოვანია ის რეკომენდაციები, რომელიც მოდის ვაშინგტონიდან, ხოლო მეორეს მხრივ, როდესაც არის საყვედური და კრიტიკა, მათ აქვს სრულიად განსხვავებული დამოკიდებულება ამ განცხადებების მიმართ. ამ განცხადების წყარო არის იმდენად უმნიშვნელო პოლიტიკურ ასპარეზზე, რომ შეიძლება ამას ყურადღება არც მივაქციოთ, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატების რაღაც წარმომადგენლობამ მაინც რაღაც დონეზე პასუხი უნდა გასცეს ამ სისულელეს. მე შემიძლია მოვიყვანო მაგალითები რუსეთისათვის ხელშეწყობის, როდესაც რაც მოძრაობამ და მისმა დღევანდელმა ქვეყანაყოფებმა ხელი შეუწყეს რუსეთის პოზიციების გაძლიერებას ამიერკავკასიაში და საპირისპირო მაგალითი არც ჩანს. გონია, რომ ბიძინა ივანიშვილის შემფასებელი ყველაზე კარგად არის ის ხალხი, ის ქართველი ხალხი, ბრძენი ხალხი, რომელიც მას ყოველ წელს თითქმის არჩევნებზე 2012 წლის შემდეგ ხმას აძლევს და უცხადებს უპირობო ხარდაჭერას, იმიტომ რომ ეს ხალხი აქ ცხოვრობს ამ ქვეყანაში და ეს ხალხი ყოველდღიურად ხედავს რა კეთდება, რა არ კეთდება და იმის შემფასებელი ბიძინა ივანიშვილი პროდასავლური არის თუ პუტინის კაცი, ყველაზე კარგად არის ქართველი ხალხი. ამიტომ გონია, რომ 2020 წელს შემოდგომაზე, როცა გვექნება კიდევ არჩევნები სულ რამდენიმე თვეში, კიდევ ერთხელ ხალხი, ქართველი ხალხი გასცემს ამ კითხვას პასუხს ძალიან სწორად, როგორც ის აქამდე აკეთებს. ეს უკვე არის განაჩენი, ამბობენ ექსპერტები და ანალიტიკოსები, რომლებიც კარგად იცნობენ ამერიკულ სისტემას, თუ როგორ მუშაობს და ამბობენ იმას, რომ შეერთებული შტატები მუდმივად აკვირდებოდა პროცესებს საქართველოში და მანამდე ვიდრე ასეთ უმართავ და საშიშ და სახიფათო ნიშნულამდე არ მივიდა მდგომარეობა, არ კეთდებოდა ასეთი ღია მინიშნებები და ღია განცხადებები. ახლა კი უკვე დოკუმენტებში პირდაპირ წერენ ამერიკელი კონგრესმენები, რომ სტაბილიზაციას, ქვეყნის სტაბილიზაციას საფრთხეს უქმნის ბიძინა ივანიშვილი, აქედან გამომდინარე მათ მიაჩნიათ, რომ სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან ასეთი განცხადება ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის განაჩენია. რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხია საინტერესო. ერთი თვითონ როგორ განიხილავენ ისინი ბიძინა ივანიშვილს, ადამიანს, რომელიც პუტინის მოკავშირეა და ახდენს საქართველოს დესტაბილიზაციას, ზუსტად ამ სიტყვებით. მეორე, რა კონტექსტში არის მოხსენიებული? ეს არის მოხსენიებული ევტუშენკოვთან, მედვედჩუკთან, ასევე პუტინთან დაკავშირებულ ორ ოლიგარქთან ერთად კონტექსტში, რაც ასევე საგანგაშო უნდა იყოს მისთვის, იმიტომ რომ ეს არ არის მაინც და მაინც სასიამოვნო კამპანია და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი არის კონტექსტი, როდის ხდება ეს არის საარჩევნო წელიწადი საქართველოში, მაშინ როდესაც ბიძინა ივანიშვილი ცდილობს სახელმწიფოს მიტაცებას, ხოლო ჩვენი ამერიკელი პარტნიორები ცდილობენ რომ ეს პროცესი დააბრუნონ ნორმალურ პოლიტიკურ ჭრილში. ამ დროს ბიძინა ივანიშვილი განიხილება ადამიანად, რომელსაც ყავს პოლიტპატიმრები, რომელიც ახდენს ქვეყნის პოლარიზებას და დესტაბილიზაციას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ზოგადად ამერიკაში და მსოფლიოში მიმდინარე პროცესის დეოლიგარქიზაციის ტალღა. წერილი სწორედ ბოლო ზღვარზე იგზავნება ხოლმე, ანუ აი მაგალითად როგორიც იყო პოლიტპატიმრების საკითხი საქართველოში. ეს ანგარიშები ესე არ მზადდება. ანგარიში არის ანალიზის შედეგი და ეს არის სწორედ სამწუხარო. რაღაც ერთი ამბავი კი არ არის, რომელსაც თუ გამოასწორებ, მე კარგი ბიჭი გახდები. არა. ეს არის დასკვნა, ეს არის განაჩენი, ეს არის ნათქვამი, რომ აქ წითელი ხაზია. ეს წითელი ხაზი აღარ უნდა გადაილახო.
პუტინის აგრესია და ქვეშევრდომები უნდა დასრულდეს, მათ შორის საქართველოში, ასე ეხმაურება მარკოინ მალინი იმ დოკუმენტს, რომელიც გამოქვეყნდა. მე შეგახსენებთ, რომ კონგრესმენი მალინი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც არის სანქციების კანონპროექტის ინიციატორი, იმ სანქციების, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ თუ კი საქართველოში ამერიკულ ბიზნესს რაიმე ტიპის საფრთხე დაემუქრება, მაშინ კონკრეტულ პირებს, ისევ როგორც მოქმედ, ასევე ყოფილ მაღალჩინოსნებს სანქციები უნდა დაუწესდეს შეერთებული შტატების მხრიდან და შეგახსენებთ იმასაც, რომ ამ დოკუმენტს უკვე 10 ხელმომწერი ყავს და ეს დოკუმენტი არა მხოლოდ რესპუბლიკელების, არამედ დემოკრატების მხარდაჭერასაც იმსახურებს. მადლობა ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კონგრესმენების წერილი ერთადერთი არაა, რომელიც დღეს რუსეთის აგრესიულ პოლიტიკაზე საუბრობს. შეერთებული შტატების ელჩი ეუთოში ამბობს, რომ რუსეთის არმია საქართველოდან და უკრაინიდან უნდა გავიდეს. სტიუარტ გილმორის თქმით, საქართველოს მოსახლეობას არ სურს იყოს რუსეთის ნაწილი და ქართველებს სურთ იმოზრაონ დასავლეთისკენ, რომ სრულყოფილად გახდნენ დასავლური საზოგადოების ნაწილი. გილმორის განცხადებით, სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის მცხოვრებლებს შეუძლიათ კომფორტულად და თავისუფლად იცხოვრონ საქართველოს შემადგენლობაში, რასაც შეერთებული შტატები უპირობოდ დაუჭერს მხარს. ახლა რაც ხდება არის ის, რომ ეს ხალხი სეპარატისტები არიან. ეს ჯერ კიდევ საქართველოს ტერიტორიაა. ძალისხმევა, რომ შეიქმნას გარკვეული სახის ყალბის საზღვარი, არ შეესაბამება ტერიტორიული მთლიანობის პრინციპებს ევროპაში. თუ ამ პრინციპებს არ იცავ, შესაძლოა მთელი ევროპა დაიყოს. ეს ნიშნავს, რომ შესაძლოა ერთმა ქვეყანამ მეორე ქვეყანა დაიპყროს. ძირი გამოუთხარონ ერთმანეთს და ამის შედეგი იქნება პოტენციური საერთო კონფლიქტი ევროპაში. ასე რომ, ამერიკის შეერთებული შტატები რეალურად ინდივიდუალური ქვეყნების დამოუკიდებლობას ემხრობა. ყველაფერი ძალიან მარტივია. რუსეთის არმია უბრალოდ უნდა წავიდეს და ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი ნამდვილ რეფერენდუმზე საერთაშორისო ზედამხედველობით, რომ ქვეყნის მომავალზე გადაწყვეტილება იქნას მიღებული. საქართველოს სურს იყოს ერთიანი ქვეყანა, სადაც ყველას ეპყრობიან სამართლიანად და პატიოსნად. ჩვენ სწორედ ამას უჭერთ მხარს. რუსეთის არმია უბრალოდ უნდა წავიდეს და ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი საუბარი საქართველოს მომავალზე. მთავრობის ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტით თავდაცვის სამინისტროს 75 მილიონი აკლდება. მათ შორის ის 30 მილიონი, რომელიც საფრანგეთიდან გაფორმებული ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებისთვის იყო განკუთვნილი. საქმე ეხება ჰაერ-საწინააღმდეგო სისტემების მოწოდებას, რაზეც კონტრაქტი საფრანგეთთან თინა ხიდაშელის თავდაცვის მინისტრობის დროს გაფორმდა. ხელშეკრულებას საკმაოდ ხმაურიანი ისტორია აქვს, მანამდე ირაკლი ალასანიამ თქვა, რომ მისი მინისტრობის პერიოდში საფრანგეთთან საჰაერო თავდაცვის საშუალებებზე შეთანხმებას მიაღწია, თუმცა მას საფრანგეთში ვიზიტისას თბილისიდან ირაკლი ღარიბაშვილის დავალებით დაურეკეს და მემორანდუმზე ხელმოწერის გადადებას თხოვეს. ეს ფაქტი მაშინ რუსეთის ინტერესებს დაუკავშირეს. ამჟამად კი გადაწყვეტილებას მმართველი გუნდი უკვე კორონა პანდემიას უკავშირებს. მიხელ სესიაშვილი შემოგვიერთდება ამ თემით პირდაპირ ეთერში და ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ მიშა. დიახქეთი, თავდაცვის ბიუჯეტი 75 მილიონი ლარით მცირდება და აქედან ყველაზე საინტერესო და საგანგაშოდ შეიძლება ითქვას არის ის, რომ საჰაერო თავდაცვის სისტემას აკლდება 30 მილიონი ლარი და დაპირებულ საჰაერო თავდაცვის სისტემას, რომელსაც უკვე წლებია ქართული არმია ელოდება, როგორც ჩანს 2020 წელს საქართველოს შეერაღებული ძალები კვლავაც ვერ მიიღებს და წლევანდელი წლის განმავლობაში ეს სისტემა არ იქნება დასრულებული და სრულყოფილი. ჩვენ ვესაუბრეთ თინა ხიდაშელს, რომლის მინისტრობის დროსაც გაფორმდა შეთანხმება ფრანგულ მხარესთან და როგორც თინა ხიდაშელი ჩვენთან საუბარში იხსენებს, ამ ხელშეკრულებას საქართველოს მთავრობიდან არაერთგზის შეექმნა პრობლემა და მათ შორის ხელისუფლებისავე ინიციატივით ერთხელ უკვე გადავადა და როგორც თინა ხიდაშელი ვარაუდობს, შესაძლოა ამჯერადაც ინიციატორი გადავადებისა იყოს სწორედ საქართველოს მთავრობა და ამის გამართლებად გამოყენებული იქნა სწორედ კორონავირუსის პანდემია და გლობალური ეკონომიკური კრიზისი, რომელიც შექმნილი არის. ცხადია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი საქართველოს თავდაცვის უნარიანობისა, ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი იმისათვის, რომ საქართველოს საჰაერო სივრცეში პოტენციური კონფლიქტის ესკალაციის შემთხვევაში რუსეთის სამხედრო ავიაციამ არ მოიპოვოს ტოტალური კონტროლი და ასე ვთქვათ, არ დაამყაროს ტოტალური კონტროლი საქართველოს გზაზე, თუ კი საქმე აქამდე მივიდა. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი, რომელსაც უკვე საქართველოს თავდაცვის სისტემა თითქმის 8 წელია ელოდება. თავდაცვის სამინისტროს ფრანგულ კონტრაქტზე
როდესაც გადადის ამ საკვესტრის ნახევარი, ესეც პოლიტიკური განაცხადია. ესეც არის ერთგვარი ხმაურიანი განცხადება, შეგვიძლია ვთქვათ, მთავრობის მხრიდან ისევ და ისევ პრიორიტეტებს. იმდენი ბრძოლა გადაიტანა ამ ფრანგულმა კონტრაქტმა, იმდენი რამის ფასად დაგვიჯდა ჩვენ როგორც ქვეყანას მისი მიღწევა, ხელმოწერა, რეალიზაცია, განხორციელება, რომ დღეს, უბრალოდ არც კი მჯერა რაღაცა კოშმარ სიზმარში მგონია თავი, როდესაც გავიგე, რომ სწორედ ამ კონტრაქტის ხარჯზე ხდება ქვეყანაში თურმე პანდემიასთან ბრძოლა. ბუნებრივია ეს ცვლილება საქართველოს ბიუჯეტის კორექტირებულ ვარიანტში შეკითხვებს უჩენთ ოპოზიციაში, სადაც ამბობენ, რომ არის კითხვები, რომელზეც პასუხი უნდა გაეცეს და პირველ რიგში რატომ ხდება სეკვესტრი თავდაცვის უნარიანობის ხარჯზე, ქვეყნის სამხედრო შესაძლებლობების ხარჯზე და ასევე საკითხავია ისიც, როდესაც 30 მილიონი აკლდება მაგალითად საჰაერო თავდაცვის სისტემას, რატომ არაფერი აკლდება მიმდინარე ხარჯებს, ისეთი როგორიც არის თქვათ ყოველდღიური ბიუროკრატიული დანახარჯები, რომელიც თავდაცვის უწყებასთან არსებულ სისტემას ჭირდება. სწორედ ამიტომ ოპოზიციაში თვლიან, რომ ეს საკითხი საჭიროებს დამატებით შესწავლას, რომელზეც პასუხი უნდა გასცეს მმართველმა გუნდმა და საქართველოს მთავრობამ. ამ ხელისუფლებამ ჩააგდო მოლაპარაკება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, როდესაც ჰილარი კლინტონი და ბარაკ ობამას გადაწყვეტილებით ჩვენ გვაძლევდნენ ვერტფრენებს და ანტისახაერო თავდაცვით საჩუქრად. არ მიიღეს ეს საჩუქარი, ურჩევნოდათ საფრანგეთთან კრედიტი აიღოთ, რომელიც შემოვიდა ბიუჯეტში და მე ფრანგებთან ესეთი ურთიერთობა ქონდათ. საუბარი რო იცი, ეს 30 მილიონის ეკონომია ამ იარაღზე არის ბლეფი. ეს არის ფრანგული კრედიტი, რომელიც საფრანგეთის მთავრობამ გამოყო, რომლის პროცენტს ჩვენ ვიხდით, ამერიკელებების განსხვავებით ის საჩუქარი იყო ეს კრედიტი არის და დანარჩენი იქნება ეკონომია ჯარზე. მეტი არაფერი. ჩვეულებრივ ჯარზე ბუნებრივ ეკონომიას გააკეთებენ კვებაზე, ტანსაცმელზე და ასე შემდეგ. თავის მანქანებზე და თავის კაბინეტებზე ეკონომიას არ აკეთებენ. არ ვიცი იმის შესახებ, რომ ჩვენმა მხარე მოახვედრა ახლა სეკვესტრში ეს. ამიტომ არ მინდა რომ რაიმე ისეთ ფაქტზე ვისაუბრო, რადგან არ მაქვს მტკიცებულება. თავისთავად ამ პროექტის ბოლომდე მიყვანა არის საქართველოს სტრატეგიული ინტერესი და ყველაფერი რაც ამას ხელს შეუშლის არის ცუდი საქართველოსთვის. მთავარია რომ გადაანაწილეს ფული გაუშვეს იმ მუხლებში, სადაც ბევრ ფულს თვითონ იშოვიან, თორე რაც ქვეყანას ჭირდება, მათი ამოსავალი წერტილი რო არ არის, ხო ვიცით, რაც ხალხს ჭირდება, მათ ხო არ აინტერესებთ. რაც ასე ვთქვათ, პრობლემები არის ქვეყანაში, თავდაცვაში იქნება ეს თუ ჩვეულებრივი ხალხი შიმშილობს, ეს ხო მათ არ აინტერესებთ. ყველა ფული გადაიტანეს იქ, სადაც არის მათი ფულის კეთება. მაგალითად, სუბსიდირება თავისივე კომპანიებისთვის იპოთეკური სესხების, რომ ბინები ამოყიდონ. თავის ჯიბეში გადაიტანეს ფული და ჩვენ ქვეყანას რაც ჭირდება, ყველაფერი წაგვართვეს. აი ეს უნდა დავასრულოთ რაც შეიძლება სწრაფად. არასდროს არ ყოფილა ქართულ-ამერიკული ურთიერთობები ასეთი მყარი, მათ შორის თავდაცვის სფეროში, ხო, წარმოიდგინეთ რამდენად მნიშვნელოვან სფეროზეა საუბარი და იქვე არის საუბარი იგივე დოკუმენტში, რომ თურმე ბიზინა ივანიშვილი და ქართული ოცნება არის რუსული ინტერესების გამტარი და დესტაბილიზაციის წყარო. ამ დროს ქართული ოცნების ხელისუფლება არის პირველი ხელისუფლება, რომელსაც არ ქონია ომი და რომელსაც არ ჩაუბარებია რუსეთისთვის ტერიტორიები. ეს არის აბსოლუტურად ნიშანდობლივი ფაქტორი და სტაბილურობაზე როცა ვსაუბრობთ, ერთი ეს არის გარე სტაბილურობა, გარე განზომილება, მეორე შიდა განზომილება და თქვენ გახსოვთ, როგორი შიდა პროცესები ჰქონდა წინა ხელისუფლებებს. როგორც მოვისმინეთ, მართველ გუნდში პირდაპირ პასუხს ამ კითხვაზე არ სცემენ. მე კი შევახსენებ მაყურებელს პრეისტორიას, თუ როგორ ვითარდებოდა საქართველოს საჰაერო თავდაცვის სისტემის შექმნა. ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს დაიწყო ამ მიმართულებით მოლაპარაკება. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ უკვე შეიცვალა კონტრაქტორი და მომწოდებელი გახდა საფრანგეთი, რომელთანაც პირველი თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანიას პერიოდში ხელშეკრულების ხელმოწერა ვერ მოხერხდა და მაშინ ალასანია ასახელებდა მიზეზად სწორედ მაშინდელი პრემიერის ირაკლი ღარიბაშვილის ზეწოლას, რომ ეს შეთანხმება არ მიღწეულიყო. ხელი მოეწერა დოკუმენტს უკვე თინა ხიდაშელის მინისტრობის დროს, თუმცა მას შემდეგ გავიდა არაერთი წელი და ეს სისტემა კვლავაც არ არის დასრულებული და სრულყოფილი და დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრი არის სწორედ ირაკლი ღარიბაშვილი, რომელსაც თავის დროზე ირაკლი ალასანიაც და თინა ხიდაშელიც ასახელებდნენ ერთგვარად მოწინააღმდეგედ აი ამ სისტემის შექმნისა და განვითარებისა. მადლობა მიშა, მიხეილ სესიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
კორონავირუსის 6 ახალი შემთხვევიდან 4-ის წყარო უცნობია. ქვეყანაში შექმნილი ეპიდემიოლოგიურ ვითარებას საგანგაშოს უწოდებს პრემიერი. ინფიცირებულთა შორის 3 თბილისში გამოვლინდა. გახარია ამბობს, რომ ვირუსი არ გამქრალა და ეს შემთხვევები სწორედ ამის მაგალითია. თათია წოწონავა გვერდება პირდაპირ ეთერში და ის გაგვაცნობს მთავრობის ხდომაზე გაკეთებულ ამ და სხვა განცხადებებს. თათია, გისმენთ. ქვეყანაში კვლავ გაჩნდნენ ინფიცირებულები, რომლის პირველ წყაროს დადგენაც ვერ ხერხდება. 6 ახალი შემთხვევიდან, კეთი როგორც ჩვენ თქვი, 4 არის ასეთი და აქედან 3 არის თბილისში დაინფიცირებული. შესაბამისად, დღეს პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ მოუწოდა მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად დაიცვან ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები, ვინაიდან ქვეყანაში COVID-19 ჯერ დამარცხებული არ არის. ასევე, ვინაიდან სომხეთში არის მძიმე ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, მიღებული არის გადაწყვეტილება, რომ საქართველო მეზობელ ქვეყანას დაეხმაროს პერსონალით და ექიმები უახლოეს მომავალში გაემგზავრებიან სომხეთში და იქ გაუწევენ უკვე ადგილზე ინფიცირებულებს დახმარებას. უკიდურესად საგანგაშოა ის ფაქტი, რომ ამ 6 ახალი შეხვედრიდან 4-ის წარმომავლობა დღეის მდგომარეობით არ არის ცნობილი და ამ 4 ინფიცირების შემთხვევიდან, რომლის წყაროსაც დღეის მდგომარეობით ვერ ვადგენთ, 3 გახლავთ თბილისში. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გავხსენით ეკონომიკა, მივიღეთ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც აძლევს ჩვენ მოქალაქეებს შესაძლებლობას ნაკლები შეზღუდვებით ვიცხოვროთ ყოველდღიურად, გავაგრძელოთ ჩვენი ყოველდღიური ეკონომიკური ჩვეული საქმიანობა. არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დაგვავიწყდეს და არავის არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ ვირუსი დამარცხებულია. ჩვენს მეზობელ ქვეყნებში საკმაოდ დაიძაბა ბოლო პერიოდში მდგომარეობა. მე პირადად ყოველდღიურ პირად კავშირზე ვარ სომხეთის პრემიერთან, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს აქვს უკვე დავალება მიღებული იმისთვის, რომ მოამზადოს ის დახმარება, რომელიც საქართველოს შეუძლია გაუწიოს მეზობელ სომხეთს. ეს პირველ რიგში, როგორც ჩანს, იქნება სამედიცინო პერსონალით დახმარება. დღეს ასევე მთავრობის ხდომაზე საუბარი იყო ანტიკრიზისულ ბიუჯეტზე და ამ ანტიკრიზისული ბიუჯეტის ფარგლებშიც პენსიონერებს 1 ივლისიდან მოემატებათ პენსია. საუბარი არის 70 წელს ზემოთ პენსიონერებზე, რომლებსაც 30 ლარით გაეზრდებათ თვიური პენსია და 250 ლარს შეადგენს ის და ასევე მაღალმთიან რეგიონებში კი ჯამურად თვიური პენსია იქნება 300 ლარი. ჩვენს პენსიონერებს 70 წელს ზემოთ 1 ივლისიდან დამატებით გაეზრდებათ პენსია 30 ლარით, მათი პენსია მიაღწევს 250 ლარს. გარდა ამისა, სოფლად, მაღალმთიან სოფლად მცხოვრები ჩვენი პენსიონერები კიდევ უფრო მეტ პენსიას მიიღებენ და მათი საპენსიო სარგებელი იქნება 300 ლარი. გარდა ამისა, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია, ჩვენ წელს მოვახერხეთ და ჩავდეთ ის დაზღვევის მექანიზმები, რომლებიც გარანტირებულად ყოველწლიურად ჩვენს პენსიონერებს აძლევს შესაძლებლობას, რომ პენსია გაიზარდოს. თითოეული ჩვენი პენსიონერი გარანტირებულად მიიღებს 20 ლარს ყოველწლიურად 70 წლამდე, ხო 70 წელს ზემოთ 25 ლარს. ეს არის ის მინიმუმი, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანას შეუძლია გარანტირებულად ჩვენს პენსიონერებს შესთავაზოს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის, რომ ეს არ არის საკმარისი და ჩვენ ყველამ კიდევ უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ყოველწლიურად კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ ჩვენი პენსიონერების მდგომარეობა. ქვეყანაში ორშაბათიდან სრულად იხსნება შიდა ტურიზმი, მათ შორის იხსნება მთელი ქვეყნის მასშტაბით სასტუმროები, თუმცა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ სრულად იყოს უსაფრთხოების ნორმები დაცული. ასევე დღეს პრემიერ-მინისტრმა მადლობა გადაუხადა მთავრობის ხდომაზე ქეთევან ციხელაშვილს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრს. ის დიპლომატიურ სამსახურში ინაცვლებს და ავსტრიაში მიემგზავრება ელჩად, თუმცა პრემიერ-მინისტრს დღეს არ დაუსახელებია მისი შემცვლელი. მადლობა თათია წოწონავამ გაგვასწრო მთავრობის ხდომაზე გაკეთებული განცხადებები. კეკლუცობა წინა საარჩევნოთ. არჩევნების მოახლოებასთან ერთად უმრავლესობის ლექსიკა განსაკუთრებით მძიმდება. ქართული ოცნების ლიდერები ოპოზიციას შეურაცხყოფელი ეპიტეტების არიშურებენ. ირაკლი კობახიძემ ოპოზიციას ძროხები უწოდა, პრემიერი კი ამბობს, რომ ისინი ტოქსიკურები არიან. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ივანიშვილის გუნდში სიძულვილის ენის ერთადერთი დანიშნულება ოლიგარქის წინაშე კეკლუცობა. ნინო სამყურაშვილი შემოგვერდება პირდაპირ ეთერში, გისმენთ ნინო.
ერთადერთი ასეთ განცხადებებს რატომაც აკეთებენ ახლა წინასაარჩევნოდ მმართველი პარტიის წევრები ეს არის ბიძინა ივანიშვილის გასაგონად გაკეთებული განცხადებები იმისათვის რომ ბიძინა ივანიშვილს თავი მოაწონონ ეს არის განცხადებები რომელსაც ოპოზიციის წარმომადგენლები აკეთებენ სხვა შემთხვევაში ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მათი თქმით რადგანაც საზოგადოებაზეც კი ისეთ ვითარებაში არის ახლა ჩავარდნილი ქართული ოცნება ეს არანაირად გავლენას არ ახდენს სიძულვილის ენა უხეში ენა ესე იგი დაბიო ენა პოლიტიკური შეუფერებელი ენა ამ 8 წელს განმავლობაში ფაქტობრივად იყო ქართული ოცნების პოლიტიკური ასე ვთქვათ ლექსიკის ერთ-ერთი მთავარი დამახასიათებელი ნიშანი ეთყობა ეს არის ეს მოსწონს ასე ვთქვათ მათ არაფორმალურ მმართველს თორემ მას რომ არ მოსწონდეს უნებრივია რომ მის გარეშე აქ ბუზის ვერ გაიჭაჭანებს ნაკლებად მაწუხებს ესეთი სიმპტომატური სიბრიყვეები კობახიძის ან გახარიას ან ნებისმიერი კლოუნის ივანიშვილის უფრო მნიშვნელოვანი არის ის რა სიგნალს უგზავნიან ისინი ჩვენ საზოგადოებას ეს არ არის პოლიტიკური კონკურენცია თუნდაც წვავე ეს არის მტრობა სადაც უკვე იწყება საზოგადოების დაყოფა მტრებად ქვეყნის იმის გამო რომ განსხვავებული აზრი აქვს აი ეს არის ქვეყნისთვის პირდაპირ ზიანის მოტანა და ამ ყველაფერს წერტილი უნდა დაუსვათ ეხლა ყველა ეპრანჭება და ეკეკულცება ბიძინა ივანიშვილს ვინც უფრო უზრდელად უხეშად აგრესიულად მოიქცევა ოპოზიციის მიმართ გონიათ რომ ეს მის შექებას დაიმსახურებს იმიტომ რომ ელოდებიან საარჩევნო სიას ერთმანეთს ეჯიბრებიან ვინ მოხდება ამ საარჩევნო სიაში არ აინტერესებს რას ფიქრობს მოქალაქე რას იფიქრებს ბიძინა ივანიშვილი მას ეპრანჭებიან რაც შეეხება მმართველი პარტიის წევრებს დღეს რა თქმა უნდა ოპოზიციას უპასუხა ირაკლი კობახიძემ და მან კიდევ ერთხელ თქვა ის რომ ის არ არის ხისტი თავის განცხადებებში ის არის ადეკვატური და ოპოზიციას ასე პასუხობს და ამასთან ერთად ოპოზიცია იმსახურებს იმ განცხადებებს რასაც ის აკეთებს რაც შეეხება მმართველი პარტიის სხვა ლიდერებს ისინი ამართლებდნენ დღეს ირაკლი კობახიძეს და ამბობდნენ რომ შეიძლება ირაკლი კობახიძის გამონათქვამები არის ირონიული მაგრამ ამ შემთხვევაში არანაირად შეურაცხყოფელი არ არის ოპოზიციისთვის ოპოზიციას არც ხარისხი არ აქვს სამეცნიერო და განცხადებებიც აქვს აბსოლუტურად არაადეკვატური და ამიტომ გავაკეთებ გუშინ მაგალითად ის განცხადება რომელიც გავაკეთებ ბუნებრივია ოპოზიცია არის თლიანად დაკარგული და თლიანად სასოწარკვეთილი და სწორედ ამით არის განპირობებული მათი ყველა მცდარი ნაბიჯი რომელიც გადაიდგა განსაკუთრებულ ბოლო პერიოდის განმავლობაში ისინი განწირული არიან ოქტომბერში ძალიან მძიმე მარცხისთვის და ესეც იწვევს ბუნებრივია მათ სასოწარკვეთილს მე ვარ ადეკვატური ვარ პირდაპირ და ზუსტად ვაფასებ იმ რეალობას რომელიც დღეს არის შემოყალიბებული ქართულ პოლიტიკაში და ქართულ ოპოზიციაში მე ვერ ვიტყოდი რომ ხარ აი მე ცუდის გამომხატველი ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ხარი და წითელი ხარდაგი უფრო აგრესიული და ცუდი შედარება. სიძულვილი სწორედ არ არის. შეიძლება რაღაც ირონიულია. შეიძლება გამომცირებლათაც მიიჩნიოს, მაგრამ სიძულვილი აქ ნამდვილად არ იგრძნობა. ოპოზიციურ არხებში სიძულვილის ენა გიკვირთ ხელისუფლების მხრიდან აჯობებდა ალბათ პირველ რიგში გაგეკეთებინათ მძაფრი სიუჟეტები იმ სიძულვილის ენაზე, რომელსაც ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან ხედავთ ძალიან ხშირად. მმართველი პარტიის წევრებს კი ოპოზიცია ურჩევს, რომ ასეთი განცხადებები აღარ გააკეთონ და პირიქით გააკეთონ ყველაფერი იმისათვის, რომ ქართული ოცნება არ იყოს წამახალისებელი იმისა, რომ ქვეყანაში სიძულვილის ენა დაინერგოს და ოპოზიციაში პროგნოზირებენ იმასაც, რომ ახლა მოდის არჩევნები და წინა საარჩევნოთ ასეთი მწვავე კრიტიკა და განცხადებები ერთმანეთის მიმართ კიდევ უფრო იქნება. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გაჩნდება თუ არა კორონავირუსის ახალი კლასტერი. თეგეტა მოტორსის ასეულობით თანამშრომელი სწრაფი ტესტის პასუხს ელოდება. კორონავირუსი კომპანიის ერთ-ერთ თანამშრომელს გუშინ დაუდასტურდა. ინფიცირებული უკვე 1 კვირაა თვითიზოლაციაში იმყოფებოდა. ახალგაზრდა ქალს კონტაქტი ჰქონდა ეგრეთ წოდებულ საბურთალოს კლასტერთან, თუმცა არ ჰქონდა შეხება მომხმარებელთან. თანამშრომელთა ნაწილი გადაყვანილია უკვე თვითიზოლაციაში. COVID-19 დაუდასტურდა სადაზღვევო კომპანია უნისონის ერთ-ერთ წარმომადგენელსაც მას სათაო ოფისში შესვლის დროს დაუფიქსირდა ტემპერატურა და COVID-19 სწორედ ამის შემდეგ გადაამოწმეს. უკვე გამოკვლეულია მისი კონტაქტებიც, რის საფუძველზეც 5 თანამშრომელს სწრაფი ტესტი ჩაუტარდა, თუმცა არც ერთ მათგანს არ გამოუვლინდა COVID. ისინიც თვითიზოლაციაში იმყოფებიან. რა ვითარება ქვეყანაში? ჟანა აკოფაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და ის უფრო დეტალებზე ისაუბრებს. გისმენთ ჟანა.
ქეთი დავიწყებ ახალი შემთხვევებით კორონავირუსი სადაზღვევო კომპანია უნისონის თანამშრომელს გუშინ დაუდასტურდა ის კომპანიაში ბოლოს 27 მაისს ნახეს ყველა თანამშრომელს კი ვისაც მასთან შემხებლობა ჰქონდა ყველა მათგანი ამ დროისთვის მოთავსებული არის საკარანტინო სივრცეში რაც შეეხება მისი ინფიცირების წყარო ამ დრომდე დაუდგენელია კიდევ ერთი კომპანია სადაც კორონავირუსი დასტურდება ეს თეგეტა მოტორსია COVID-19 აქ ადმინისტრაციის ერთ-ერთ თანამშრომელს დაუდასტურდა ამ შემთხვევაში პაციენტის ინფიცირების წყარო უკვე დადგენილია მას კონტაქტი საბურთალოს კლასტერთან ჰქონდა თეგეტა მოტორსის ერთ თანამშრომელს, რომელიც საოფისე საქმიანობას ასრულებდა და მომხმარებელთან არანაირი შეხება არ ჰქონდა, COVID-19 დაუდასტურდა. ეს თანამშრომელი ერთი კვირის განმავლობაში იზოლაციაში იყო და დღე გუშინ დაუდასტურდა ღამე ვირუსი. ყველაზე მეტად არსებობს მოსაზრება იმის შესახებ, რომ ის საბურთალოს კლასტერისთან ჰქონდა კონტაქტი, მას საბურთალოს კლასტერთან ჰქონდა კონტაქტი და აქედან დაინფიცირდა. ყველა თანამშრომელი, რომელსაც რაღაცა ტიპის შეხება ჰქონდა აღნიშნულ პირთან, გადაყვანილი არიან თვითიზოლაციაში. ორი კვირის განმავლობაში ისინი უნდა დააკვირდნენ ჯანმრთელობის მდგომარეობას. 27-ი როდესაც იყო მოსული, მას დაუფიქსირდა ტემპერატურა, შესაბამისად დაცვამ აღარ უზრუნველყო, რომ ასე ვთქვათ, აღარ შესულიყო, ასე ვთქვათ, ოფისში. ამის შემდეგ ჩვენ მასთან კონტაქტი არ ჰქონია. ოფისის მისასვლელთან უბრალოდ რამოდენიმე ადამიანს, ასე ვთქვათ, მიესალმა, დაახლოებით 5 ადამიანს. ჩვენ მხოლოდ გუშინ გავიგეთ, რომ მას დაუდასტურდა კორონავირუსი, შესაბამისად გუშივე მიიქნა მიღებული ზომები პრევენციული, მათ შორის 5 ადამიანის ჩაუტარდა სწრაფი ტესტები და არიან თვითიზოლაციაში. 24 საათის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 6-ით გაიზარდა, აქედან 4-ის ინფიცირების წყარო ამ დრომდე დაუდგენელია. ამ 6-დან ერთი პაციენტი კლინიკაში განსაკუთრებულად მწვავე ქრონიკული დაავადებებით არის მოთავსებული, მისი მდგომარეობა ამ დროისთვის უმძიმესია. COVID ცენტრებში მკურნალობს 121 COVID დადასტურებული პაციენტი. ეხლა ეს 6 ახალი შემთხვევა. ერთი არის საკარანტინო სივრციდან შემოტანილი, ანუ იმპორტირებული შემთხვევა. ერთი არის სამედიცინო პერსონალი და 4 არის პაციენტი, რომლის წყაროს დადგენა გრძელდება. აი პირველ წყარო როგორც ასეთი ამ 4 შემთხვევასთან არ არის დადგენილი, მიდის მათი კონტაქტების კვლევა, ესე ჩაღრმავებული ეპიდკვლევა და ვნახოთ რამოდენიმე დღეში უნდა მოიძიოს ამათი წყარო ინფიცირების. მთავარი არხის ინფორმაციით COVID-19 რესპუბლიკური საავადმყოფოს ერთ-ერთ თანამშრომელსაც დაუდასტურდა, თუმცა კომენტარს კლინიკა ამ შემთხვევის შესახებ დღის განმავლობაში გააკეთებს. მადლობა ჟანა აკოფაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მსოფლიო ჩემპიონის შვილი ბრალის წარდგენის და მოსამახლის ვერდიქტის მოლოდინში. თარაშ კანდელაკისთვის ბრალის წარსადგენად პროკურატურას ვადა უახლოეს საათებში ეწურება. 22 წლის ახალგაზრდა გორის წინასწარი დაკავების იზოლატორში მესამე დღეა იმყოფება. პოლიციაში ცოტა ხნის წინ მივიდა ნაცემი ერეკლე თედლიაშვილის ოჯახის ინტერესების დამცველი. ადვოკატი თედლიაშვილისთვის დაზარალებული სტატუსის მინიჭებას ითხოვს. ჩვენი ჟურნალისტი გიორგი ახალკაცი აშუქებს ამ თემას და ის შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ამ დეტალებით გიორგი, როდის წარუდგენენ დაკავებულს ბრალს და ხომ არ გაუმჯობეს და ნაცემი ბიჭის ჯანმრთელობის მდგომარეობა რას აცხადებენ ექიმები? ქეთი სასტიკად ნაცემი 18 წლის ერეკლე თედლიაშვილს დაზარალებული სტატუსი მიანიჭეს. ამის შესახებ მთავარ არხს ცოტა ხნის წინ თედლიაშვილების ოჯახის ადვოკატმა განუცხადა, რომელიც პოლიციაში გამომძიებელთან შესახვედრად იმყოფებოდა. ამავე შენობაში ცოტა ხნის წინ მოსულები იყვნენ კანდელაკების ოჯახის ახლობლები, რომლებმაც წინასწარი დაკავების იზოლატორში მყოფ თარაშ კანდელაკს საკვები შეუგზავნეს. როგორც იცით, თარაშ კანდელაკი უკვე მესამე დღეა, რაც გორის წინასწარი დაკავების იზოლატორშია მოთავსებული. მას პროკურატურას ბრალი ჯერჯერობით ისევ არ წარუდგენია, თუმცა ვადები იწურება და სავარაუდოდ ბრალის წარდგენა უახლოეს საათებში მოხდება, რის შემდეგაც აღმკვეთ ღონისძიებაზე გორის რაიონული სასამართლო იმსჯელებს. როგორი არის ჯანმრთელობის მდგომარეობა? რა კითხვა, ან როგორ აკითხავს? რატომ იყავით მოსულები? საჭმელში ვეძო. რას ამბობენ, როგორ არის? როდის უნდა წარუდგინონ ბრალი, იცით? აციგერთ. იცით ოჯახის პოზიცია, თვითონ აღიარებს თუ არა? არაფერი არ ვიცი. ჩავიბარე დადგენილება დაზარალებულად ცნობის შესახებ ირაკლი თედლიაშვილის მიმართ. ჩვენს მიერ გუშინ გაკეთდა განცხადება
შესაბამისად, რომელიც გამოხატავდა ოჯახის პოზიციას და რომელიც ალბათ საზოგადოებისთვის მეტად საინტერესო იყო, სხვა რაიმე დამატებითი განცხადების გაკეთებას ან კომენტარის გაკეთებას ოჯახი აღარ აპირებს. ჩვენმა მაყურებელმა იცის, რომ მთავარი სკანდალს გამოძიება 18 წლის ერეკლე თედლიაშვილის სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას ედეავება. ერეკლე თედლიაშვილი ამ დრომდე ჰოსპიტალშია მოთავსებული, ის მართვით სუნთქვაზე იმყოფება და როგორც ექიმი ამბობს, უკვე 2 ოპერაცია ჩაუტარდა, თუმცა მდგომარეობა არასაიმედოა. პაციენტის მდგომარეობა არის, რა თქმა უნდა, მძიმე, ჯერჯერობით ისიც ერთად დაზიანებული თავისთვის დაეჟილობა თავის ქართული მძიმე დაზიანება სადაც დასულა. ნახოთ როგორ განვითარდება სიტუაცია. ძალიან ბევრი პრობლემები შეიძლება გამგვიჩნდეს, ამიტომ ჯერჯერობით რაიმე პროგნოზის გაკეთება მისი მდგომარეობის შესახებ ათრი. კომაში. ხმაურიანი ინციდენტი რესტორან ჟოზეფში 3 დღის წინ მოხდა. ეს რესტორანი ეკუთვნის სკანდალაკების ოჯახს. დაპირისპირება დაიწყო სწორედ ამ რესტორანში და მოგვიანებით რესტორნის მიმდებარე ტერიტორიაზე გაგრძელდა. როგორც თვითმხილველები ამობენ, ამ ინციდენტში 20-მდე ადამიანი მონაწილეობდა, თუმცა ამ საქმეზე სამართალდამცველებმა მხოლოდ გიორგი კანდელაკის შვილი თარა სკანდელაკი დააკავეს, რითიც გაოცებულები არიან ადგილობრივი მცხოვრებლები, რომლებიც როგორც გითხარით ამბობენ, რომ იქ 20-მდე ადამიანი იმყოფებოდა. ინციდენტში სხვა პირების მონაწილეობას კატეგორიულად გამორიცხავს სკანდალაკების ოჯახის ინტერესების დამცველი. ის ამბობს, რომ ინციდენტის დროს შემთხვევის ადგილზე მხოლოდ თარა სკანდალაკი იმყოფებოდა, ის მის დანაშაულსაც კატეგორიულად გამორიცხავს. გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გიორგი რურუას საქმეზე დღეს იმ კერძო ორგანიზაციის თანამშრომელი უნდა დაიკითხოს, რომლის შენობაც რურუას დაკავების ადგილთან ახლო პერიმეტრზე მდებარეობს. დაცვის მხარეს მასთან სათვალთვალო კამერებთან დაკავშირებით ექნება კითხვები. კონკრეტულად, რატომ იყო გათიშული ის კამერა, რომელიც სწორედ შემთხვევის ადგილისკენ იყო მიმართული. დღეს დაიკითხება ერთი სამართალდამცველი და ამით დასრულდება ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამოკვლევა. ამის შემდეგ უკვე დაცვის მხარის მოწმეები დაიკითხებიან. დაიკითხება ბრალდების მხარის ბოლო 2 მოწმე და ამით დასრულდება ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამკვლევა და შესაბამისად უკვე შეგვიძლია ჩვენ თამამად ვთქვათ, რომ არათუ ამ მტკიცებულებების გამოკვლევით დადასტურდა გიორგი რურუას მიერ დანაშაულის ჩადენის ფაქტი, პირიქით დადასტურდა ცალსახად ის, რომ გიორგი რურუა აქეთ არის დანაშაულის მსხვერპლი. ამას ადასტურებს საქმეში არსებული ექსპერტიზის დასკვნები, აგრეთვე ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენებები პოლიციელების, რომლებიც დაიკითხნენ პროცესზე და ასევე პოლიციელთა დიდი ნაწილის ჩვენება, რომელიც ამბობს, რომ არ დაუნახავს ჩხრეკის პროცესი, არ დაუნახავთ გიორგი რურუა ადგილზე და არ უნახავთ თვალით ცეცხლსროლი იარაღი. არ ვაპირებ შვიდად ვუყურო საქართველოს განადგურებას ვემზადებით გამარჯვებისთვის. ამის შესახებ საქართველოს მესამე პრეზიდენტმა საკუთარ Facebook გვერდზე გამოქვეყნებულ ვიდეოში განაცხადა. მიხეილ სააკაშვილმა მთავარი არხის ეთერში გასულ სიუჟეტთან დაკავშირებით ისაუბრა და ქვეყანაში მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა შეაჯამა. მისი თქმით, წლევანდელ არჩევნებზე გადაწყდება საქართველოს დაიღუპება თუ გაიმარჯვებს. გუშინ მთავარ არხზე უყურე სიუჟეტს, თუ როგორ ირჩეს პენსიონერი მასწავლებელი თავის მინდორში მოკრეფილი ბალახით თავს და თუ როგორ ვერ ყიდულობენ ვერცეთი სახეობის ხილს საქართველოში უმუშევრები და პენსიონერები. 90-იან წლების დროსაც იყო ასეთი რაღაცა, მახსოვს კარგად, მაგრამ ასეთი მასშტაბის სადისტური დამცინავი დამოკიდებულება საკუთარი ხალხის მიმართ მე არ მინახია არასდროს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ არსად სადაც ყოფილვარ სოფლიოში. სად ვართ ივანიშვილის ოცნების მმართველობიდან 8 წლის შემდეგ. 17%-ით ვარდნა ერთიანი ეროვნული პროდუქტის ეკონომიკაში. 42%-ით ვარდნა ინვესტიციების. 1.8 მილიარდი ლარით შემცირებული შემოსავლები. საქართველოს ეკონომიკა ამ კრიზისის პირობებში ორჯერ უფრო ნაკლებად ვითარდება, ვიდრე სომხეთის და აზერბაიჯანის ეკონომიკა, ორჯერ უფრო მეტად ეცემა იმ პირობებში, როცა ჩვენ მქონდა თელს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სასტარტო პირობები. ერთადერთი ყველა მიმართულებით გვაქვს, ვარდნა ერთადერთი რაც იზრდება საქართველოდან
ეს არის ოქროს ექსპორტი, ივანიშვილის ბიზნესი. ვერაფრით ვერ დამთავრდა და პირიქით იზრდება ამ მანიაკის ნამდვილი ავანტყოფური ღორობა. და ამას ყველაფერს ჩვენ შევყურებთ და ვიღებთ გეგონება ასე უნდა იყოს. სამაგიეროდ მთავრობამ გამოაცხადა ამ ყველაფრის ფონზე, რომ იღებს ახალ ვალს 8 მილიარდის ოდენობით. რო წარმოიდგინოთ, ჩემი პრეზიდენტობის დროს ერთიან ეროვნულ პროდუქტში ვალის რაოდენობა შემცირდა თითქმის 2-ჯერ. ამათ რამდენჯერმე გაზარდეს ახლაც დიან კატასტროფული. და ეს ვალი მთლიანად დააწვება თითეული ქართველის ოჯახს მრავალი წლის და შეიძლება თაობების განმავლობაში. და ეს ვალი რომ გადათვალოთ თითოეულ ოჯახზე, თუ გამოვაკრებთ 5-7%, ვისაც არ ჭირდება ფულის საქართველოს მოსახლეობის, თითოეულ ოჯახს უნდა შეხვდეს 10,000 ლარი პირდაპირ უნდა მიცენ ამ აღებული ვალიდან. მაგრამ თქვენ გონიათ, ხალხისთვის იღებენ ამ ვალს? ეს ვალი მოხმარდება ისევ მათ გამდიდრებას, ისევ მათ სახლებს, როდესაც ეკონომიკის ურცხვი მინისტრი, ეგრეთ წოდებული, თურნავა მოუწოდებს ხალხს შემოიჭროს ქამრები და ამ დროს იშენებს უზარმაზარ სასახლეს. როდესაც ყველა მოსამართლეს აქვს უზარმაზარი სასახლე, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ლატიფუნდისტი ივანიშვილის შემდეგ არის გახარია, ამ პირობებში, რა თქმა უნდა, ეს ფული თლიანად გადაედინება მათ უცხოურ ანგარიშებში, მათ სახლებში, მათ ქონებებში, მათ მიწებში და შემდეგ ყველაფერი, მას შემდეგ რაც ამათ მოვიშორებთ, იქნება თითეული ჩვენგანის გასასტუმრებელი. და ივანიშვილს აქვს მხოლოდ ერთი ოცნება, ნამდვილი ოცნება, რომელიც მას გაცხადებული აქვს, რომ დროზე გაიხსნას ევროპის მიმართულებით ფრენები და დროზე one way ticket-ით სამხარეს გაისტუმროს საქართველოს დანარჩენი მოსახლეობა, ვინაიდან ეს მიწები, ეს ქონებები, ეს ყველაფერი და ეს აღებული ვალი მათ შორის თლიანად ხელი შეშლის გარეშე ჩაიდოს ჯიბეში. უტიფრობა და ცინიზმი არის მთავარი მათი თვისებები. მთავარი ცინიზმი კი იმაშია, რომ ამ აღებულ ვალს, თქვენ გადასახდელ ვალს, ისინი დახარჯავენ საკუთარ ქონებებზე და არჩევნების წინ მოგიგდებენ 5 კილო კარტოფილს, ზეთს და ისევ მრავალი წლით აპირებენ თქვენი ძარცვის და განადგურების უფლების ყიდვას. ეს ფულები გადაედინება კალაძის არქი ჯგუფში, გომელაურის მოკავშირე და მეგობარ ორბი ჯგუფში, იმათ სასახლეებში 24 მილიარდი ლარი გაიზარდა მათი მმართველობის დროს, კიდევ ერთხელ მოვარებ, საქართველოს საგარეო ვალი. ესე იგი თითეული თქვენგანის, თითეული ჩვენგანის ვალი. და ის არაპირებს გაჩერებას, ის აპირებს ამის გაგრძელებას და უმძიმესი კორონავირუსი. მან გამოიყენა არა ხალხის დასახმარებლად, არამედ ამ საფარის ქვეშ ახალი მიწების მისათვისებლად, ახალი ქონებების შესაგდებად, ახალი ტენდერების მოსაგებად და გამოიყენა საქართველოს მოსახლეობის კიდევ ბევრად მეტ სიღარიბეში შესაყვანად. ყველგან სოფლიოში მთავრობა ეხმარებოდა ნორმალურ ქვეყნებში ხალხს. ამან ბოლომდე გააღარიბა ხალხი და ეს ასე იქნება, სანამ მათ ისტორიის სანაგვეზე არ გავისტუმრებთ. ამიტომ მე არ ვაპირებ შვიდად უყურო საქართველოს განადგურებას და საბოლოო მოსპობას. მე არ ვაპირებ ხელჩამოშობილმა უყურო ქართველი ოჯახების განადგურებას და ქვეყნიდან განდევნას. რა თქმა უნდა, მე ვარ ამ ბრძოლაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ გამარჯვებას. ჩვენ უნდა ყველანი გავერთიანდეთ. ახლა ადგილების გაყოფის დრო და არც ახლა და არც მომავალში არასოდეს არ დადგება. ვისაც გვინდა რომ ჩვენ ხალხს დავეხმაროთ, ყველანი უნდა დავდგეთ ერთად. მე ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ვიქნები ამ ბრძოლის ყველაზე წინა ხაზი. წელს გადაწყდება სწორედ სამუდამოდ ვიქნები თუ არა მონები მთელი დარჩენილი ცხოვრება ივანიშვილის ჰესებზე, ბიტკოინების ქარხნებზე, ივანიშვილის მიწებზე, ივანიშვილის ოქროს საბადოებზე, თუ ვიქნებით თავისუფალი ქვეყნის ამაყი წელსში გამართული მოქალაქეები. წელს ან საბულოდ დაიღუპება ჩვენი ქვეყანა, ან ის გაიმარჯვებს. მესამე ვარიანტი არ არსებობს. ამიტომ ჩვენც რა თქმა უნდა ვემზადებით გამარჯვებისთვის.
სოციალურ მედიაში დეზინფორმაციასთან ბრძოლა ამ დრომდე დიდი გამოწვევაა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაკვეთით კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრი მედიის მდგომარეობას სწავლობს. კვლევის თანახმად გამოკითხულთა 50% ფიქრობს, რომ ხელისუფლების მიერ იმ მედიის წარმომადგენლების შევიწროება, რომლებიც ხელისუფლებას აკრიტიკებენ, უფრო ან ძალიან გავრცელებულია, წინა წლების მსგავსად მაღალია იმ რესპონდენტთა რიცხვის, რომლებიც ფიქრობენ, რომ ხელისუფლება მედიის საქმიანობაში ერევა. გამოკითხულთა უმრავლესობა ინფორმირებულია, რომ ქვეყანაში არსებობს სოციალურ ქსელებში ყალბი გვერდები, რომლებიც ავრცელებენ ყალბ ინფორმაციას, ოპონენტების დისკრედიტაციის მიზნით და საზოგადოებრივი აზრის მანიპულაციის მიზნით. ისე მაღალია გამოკითხულთა პროცენტი, რომელსაც აღქმარჩება, რომ ხელისუფლება ერევა მედიის საქმიანობაში და ეს იქნება თქვა ბოლო პერიოდში ის გახმაურებული საქმიანობა, რომელიც არის მიმართული იმ პირების მიმართ, რომელიც კრიტიკულ ან დამოუკიდებელ მედიასთან დაკავშირებული დაწყებული მთავარი არხის მფლობელობა იქნება თუ თქვა აჭარის ტელევიზიის გარშემო მიმდინარე მოვლენები. ქუთაისში პოლიციის მეორე განყოფილებას გოგი ტულაიამ ცერცვი შეაყარა. თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარის თქმით, ქალაქში საპოლიციო სისტემა მოშლილი და უფუნქციოა. ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა რამდენიმე კვირის წინ მომხდარი ფაქტი გაიხსენა, როცა ქუთაისის მერის აივაზე 10-მდე პირი სოციალური დისტანციის დარღვევით იმყოფებოდნენ. ტულაიამ პოლიცია გამოიძახა, თუმცა რეაგირება არ მოყოლია. რა თქმა უნდა, არავითარი გამოძიება არ მიდის, რა თქმა უნდა. არავითარი და მათი დაჟე არ მოხდება და ესა რა შეაყარე კიდეც ცეცხლი. კიდეც შევატარე ცეცხლი. თვითონ შეუძლიათ ყველაფერი გააკეთონ, არ უნდა დაჯარიმდნენ, რაც უნდა ისაკეთონ და მოქალაქეები ამოტენონ ჯარიმებით, სხვადასხვა გუშინაც მიიღენ ჯარიმებზე. ამორალური საქციელია ვინმესგან ამ ფულის ამოღება, ამიტომ მოუწოდებს ყველას. არ გადაიხადოთ თანხა. ხელისუფლებას არ აქვს უფლება ამოიღოს თქვენგან თანხა. უკრაინული მედია ექს-პრეზიდენტ პეტრო პოროშენკოსა და მისი მხარდამჭერების გენერალური პროკურორის ოფისში შეჭრის კადრებს ავრცელებს. გადაწყვეტილება პოროშენკომ მას შემდეგ მიიღო, რაც პროკურატურის თანამშრომლები მისთვის ეჭვმიტანილად ცნობის შესახებ ოფიციალური წერილის გადაცემა შეეცადნენ. ექს-პრეზიდენტის ადვოკატი განმარტავს, რომ ასეთი წერილის გადაცემის უფლება პოროშენკოს სტატუსის მქონე პირისთვის მხოლოდ გენპროკურორს აქვს. პოროშენკომ მოახერხა გენპროკურორთან გასაუბრება და მტკიცებულებებიც მოითხოვა. შეგახსენებთ, უკრაინის ყოფილ პრეზიდენტს ქვეყნის საგამოძიებო უწყება ეჭვმიტანილად მიიჩნევს. საქმე ეხება შიდა დაზვერვის ხელმძღვანელის მოადგილის პოსტზე სერგეი სემეჩკოს დანიშვნის გარემოებებს. თუ უკრაინის მეხუთე პრეზიდენტის სახელმწიფო ძალაუფლების მიტაცებას თავისი კონსტიტუციური უფლებამოსილების შესრულებით ცდილობდა, როცა ნიშნავდა ამა თუ იმ შეიარაღებული ფორმირების ხელმძღვანელობას, ეს სხვა არაფერია თუ არა ოპოზიციის დევნა, განაცხადა პროკურატურის დატოვების შემდეგ პოროშენკო. შეერთებულ შტატებში COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობამ 2 მილიონს გადააჭარბა. ოფიციალური მონაცემებით ბოლო 24 საათში ქვეყანაში კორონავირუსის 20,000-ზე მეტი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. 980 ადამიანი გარდაიცვალა. მიუხედავად ამ არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობისა, ცალკეულ შტატებში ეკონომიკის აღდგენის პროცესი დაიწყეს. ინფიცირებული ადამიანების რაოდენობით კვლავ პირველ ადგილზეა ნიუ-იორკი, რომელიც ეპიდემიის გავრცელების მთავარი ეპიცენტრი იყო. ეპიდემიის დაწყების დღიდან შეერთებულ შტატებში კორონავირუსით 115,000-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა. და ბოლოს ერთი განცხადება. 19 წლის ფეხბურთელი ნინი გურგენიძე 2 წელია უმძიმეს დაავადებას ებრძვის. მას ჩაუტარდა უკვე 3 ოპერაცია, ჭირდება ძალიან ძვირად ღირებული მედიკამენტები და მკურნალობა. ყველაფერი დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, რისის საშუალებაც ოჯახს აღარ აქვს. დახმარების მსურველებს შეგიძლიათ თანხა გადარიცხოთ მონიტორზე მითითებულ ანგარიშზე. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი გაეცანით ყველა სიახლეს ჩვენს ვებ გვერდზე mtavari.tv.